ჩინეთი ნედლეულის ექსპორტს გლობალურ ეკონომიკურ ბერკეტად იყენებს. თუმცა, არც ეს ბერკეტია უსაზღვრო. კომპანიები დიდი ხანია აცნობიერებენ მათ ჩინეთზე დამოკიდებულებას და იაპონიის შემთხვევა ბევრისთვის გაკვეთილი აღმოჩნდა. გერმანულმა კომპანია ZF Group-მა შეიმუშავა მაგნიტის გარეშე მოქმედი ძრავი, რომელიც ტრადიციული ელექტრომობილის ძრავს უტოლდება და რამდენიმე ავტომწარმოებელი უკვე იკვლევს მისი გამოყენების შესაძლებლობებს. საფრანგეთში შენდება ქარხანა, რომელიც 2026 წლიდან ყოველწლიურად დაახლოებით 2000 ტონა იშვიათ მიწა მეტალების მაგნიტებს გადაამუშავებს და 5000 ტონა სამთო კონცენტრატს. კანადური სტარტაპი კი ავითარებს საწარმოებს, რომლებიც იშვიათ მეტალებს აღადგენენ უკვე გამოუსადეგარი ელექტროტექნიკისაგან. ეს ტექნოლოგიები ჯერ კიდევ საწყის ექსპერიმენტულ ეტაპზეა, თუმცა მიანიშნებს იშვიათი მეტალების საჭიროების შემცირებაზე სამომავლოდ. ამიტომ ნებისმიერი წინაღობა, რომელსაც ჩინეთი ქმნის თავის მხრივ აჩენს ინოვაციისა და მიწოდების ჯაჭვის დივერსიფიკაციის შესაძლებლობას. ამ დინამიკის გათვალისწინებით ზოგი იმასაც ამტკიცებს, რომ იშვიათი მიწა ელემენტების გარშემო შექმნილი ქაოსი გადაჭარბებულია და ჩინეთს გრძელვადიან პერსპექტივაში ვერ ექნება დიდი გავლენა. თუმცა ამაზე თქვენი აზრი კომენტარებში გამიზიარეთ.